მოგესალმებით, თქვენ მეგობრებო. ეს არის ლიდერობის სერიაზე ჩვენი ვიდეოების გაგრძელება და დღევანდელ ვიდეოში მინდა ვისაუბროთ ლიდერობაზე მილენიალების გარემოში. და ხო, პირველ რიგში ამ სერიაში უკვე დაგვიგროვდა რამდენიმე ვიდეო, თუ გაინტერესებთ წინა ვიდეოების ნახვა, ამ ვიდეოს YouTube description-ში, აღწერაში არის ლინკები ყველა წინა ვიდეოსი ამ სერიიდან, ხო? ესე იგი, დღევანდელი თემა არის ლიდერობა მილენიალების გარემოში და პირველ რიგში უნდა ვთქვათ, ვინ არიან ეს მილენიალები. ბევრნაირი განმარტება, მაგრამ ჩვენ სიმარტივისთვის ვთქვათ, რომ ის ადამიანები, ვის სიყმაწვილეშიც, ესე იგი, ინტერნეტი უკვე იყო, მოკლედ ითვლებიან მილენიალებად და ამ მეთოდით მოკლედ ანგარიშობენ ამერიკაში, რომ დაახლოებით 80 წლიდან მოყოლებული, ვინც დაიბადა, ну შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ერთი 15-16 წლიდან უკვე ინტერნეტთან პირველ, ესე იგი, პრიმიტიულ და მეორე თანდათან უფრო ძლავრ ტექნოლოგიებთან ქონდა წუდომა. Ну შეიძლება ვთქვათ, რომ 90-იანებში დაბადებული და 2000-იანებში, ну თлад, ესე იგი, კიდევ უფრო მილენიალები არიან, თუმცა სხვა კლასიფიკაციებიც არსებობს, მაგრამ ჩვენ ამ ხალხს გავაერთიანოთ, ესე იგი, ეს ხალხი, ვინც დღეს სამსახურში მუშაობს და დაიბადა და გაიზარდა ინტერნეტის თანხლებით, ასე ვთქვათ, ამათ დავარქვათ მილენიალები. და რატო გვაინტერესებს ეს მილენიალები? მოკლედ ჩვენ გვეუბნებიან, რომ ამ ხელა უფსკრული gap, ესე იგი, თაობებს შორის, როგორც არის მილენიალებსა და მათ მშობლებს შორის, მილენიალებსა და მათ უფროსებს შორის, კაცობრიობას შეიძლება არ ახსოვს საერთოდ და მოკლედ, ნუ ძალიან დიდი ხანია ესეთი gap-ი არ ყოფილა. აი, როგორც წერაკითხვის უცოდინას და წერაკითხვის ცოდნეს და აი წარმოიდგინეთ, ეხა მშობლების მთელი თაობა რო იყოს წერაკითხვის უცოდინარი, რომელიღაც საუკუნეში და შემდეგმა მთელმა თაობამ ისწავლოს წერაკითხვა და გახდეს განათლებული, ხო, რამხელა სირთულეები და რამხელა გაუგებრობები იქნებოდა. და მოკლედ ამას გვეუბნებიან, რომ კომპიუტერული წერაკითხვის ცოდნა არსებობს, ასე ვთქვათ, და მოკლედ არის თაობა, რომელმაც ეს კომპიუტერული წერაკითხვა არ იცოდა დიდობამდე და მერე მოუწია სწავლა, მოუწია, რასაც ქვია, და არის თაობა, რომელმაც თავიდანვე ეს კომპიუტერული წერაკითხვა, ასე ვთქვათ, აითვისა და ისკნა, ხო? ამ კატეგორიზაციას ბევრი ჩემი ასაკის ადამიანი ძალიან ეწინააღმდეგება და მოკლედ ამბობს, რომ რას ქვია, რა წერაკითხვა, ეს პირიქით ცუდია კომპიუტერი და ყველაფერ ცუდს აბრალებენ მოკლედ ამ ხალხს. და ნუ მე არც მე და არც თეორია ცხადია არ იზიარებს ამ შეხედულებას, ევოლუცია მიდის და ყოველი შემდეგი თაობა, მათ შორის ეს თაობა, მნიშვნელოვნად ჯობია თავის წინა თაობას, ხო? ოღონდ არგუმენტები შეიძლება მოვიყვანოთ პირიქით, რომ აი ლექსებს ვერ იმახსოვრებ მაგალითად თურმე მილენიალები და ეს უკვე კლინიკურად არის დამტკიცებული, რომ მეხსიერება ზოგადად უფრო დაბალ განვითარებული აქვს. რატომ? იმიტომ, რომ Google-ი აქვს და ტელეფონი აქვს და არ ჭირდებათ ეს მეხსიერება, ხო? თუ შეიძლება მოვაწყოთ ლექსების გადაზეპირებაში და ეს ტელეფონის ნომრების ზეპირად გახსენებაში, რა თქმა უნდა, ჩემნაირები, ესე იგი, არა მილენიალები გამოიმარჯვებენ, მაგრამ ჩვენ ესეთი სპეციალურად ესეთ შეჯიბრები არ მოვაწყოთ და მოვაწყოთ მართლა შინაარსიანი შეჯიბრები. და მართლა შინაარ შეჯიბრებში მილენიალები მოკლედ ჯიბეში ჩაისვამენ არა მილენიალებს, მაგალითად აზროვნების სისწრაფეში, მაგალითად აზროვნების გახსნილობაში და ორიგინალურობაში, ინოვაციურობაში, ხო, სითამამეში, ნუ ძალიან ბევრ რამეში, ძალიან ბევრ რამეში. მაგრამ ეხლა ჩვენ მილენიალებისთვის ხოტბის შესასხამად, ესე იგი, არ შევკრებილვარ დღეს. დღეს საუბარი გვაქვს ჩვენ არამილენიალებმა, რომლებიც ვართ leadership პოზიციებზე და გვყავს უკვე თანამშრომლები საკმაოდ ბევრი მილენიალების თაობიდან, ჩვენ რა უნდა ვქნათ? ჩვენ როგორ უნდა წარმართოთ ეს პროცესი? და აი მინდა, რომ ეს მოკლე ვიდეო ზუსტად აი ამ თემებზე საუბარს დაუთმოთ, როგორი თავისებურება აქვს, ასე ვთქვათ, მილენიალებთან ურთიერთობას. Ну, პირველი თავისებურება უკვე გამოიკვეთა, რომ ჩვენ და ვაღიაროთ, რომ ეს ხალხი არის სხვანაირი. წარმოიდგინეთ, ესე იგი, უფროსი
ლიდერი, რომელიც ცდილობს, რომ აი ისე ასწავლოს მილენიალ თანამშრომელს, რომ აი მე როგორ ვაკეთებ, აი მოდი დამიჯექი გვერდში და აი ესე ვშვები, ვორჩი ამას ვაკეთებ ექსელში. კატასტროფაა ეს, იმიტომ რომ იმ ადამიანს აბსოლუტურად სხვანაირად შეუძლია და გაცილებით სწრაფად და უკეთესად და შეიძლება თქვენი პატივისცემით ეს არ გამოამჟღავნოს. მოკლედ ჩვენ ვამბობთ, რომ იწყება იმით, რომ ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ მოკლედ ჩვენ სხვა არსებები ვართ ლამის და ჩვენი მილენიალი თანამშრომლები არიან სხვა არსებები. და მეორე ნაწილი ამ განსხვავების არის, რომ ძალიან მაგრები არიან რაღაცებში. შეიძლება რაღაც თვისებები, აი მეხსიერება ვახსენეთ, არ ქონდეთ, მაგრამ სხვა მხრივ არიან ძალიან მაგრები და ჩვენ გვჯობიან მნიშვნელოვნად. ანუ ლიდერმა უნდა აღიაროს მათი უპირატესობა. ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არც ერთ ორგანიზაციაში მილენიალები არ გაჩერდებიან, სადაც მათ არ აღიარებენ. საუკეთესო მილენიალებს გულისხმობ, ვისაც წასასვლელიც აქვს და ასარჩევადაც აქვს საქმე, სად ისწავლის, სად იმუშავებს და ასე შემდეგ, ხო? მესამე რაც ჩვენ უნდა მოგვიწევს რომ აღიაროთ, არის რომ მილენიალებისთვის თავისუფლებას და ავტონომიურობას გაცილებით უფრო მაღალი ფასი აქვს ვიდრე მათი მშობლებისთვის ან მათი უფროსებისთვის. და ეს ხალხი არ მიიღებს გაუაზრებლად რაღაცა წესებს. ანუ მოკლედ კლასიკური სცენარი, რომ HR-ი რაღაცებს ეუბნება ახალ თანამშრომელს, რომ ეს არ შეიძლება, ის არ შეიძლება, მე ერთ-ერთ კომპანიაში რომ მივედი, ყავის დალევა არ შეიძლება და ოთახებში. რატომ? იმიტომ რომ არ შეიძლება. და მოკლედ დიდხანს ვეძიე მერე და ჩავეძიე საბოლოო ჯამში და დღეს შეიძლება ყავის დალევა. ესეც წესებს მილენიალები არ მიიღებენ და ყველაფერზე იკითხავენ, რომ ეგ რატო არ შეიძლება, ის რატო არ შეიძლება, გასტუკები გვიკეთია, რატო გვიკეთია, 9-ზე ვიწყებთ, რატო ვიწყებთ, ხო? არ ვიყენებთ ვიდეო კომუნიკაციას, რატო არ ვიყენებთ? ოფისში რატო ვზიართ და რიმოუტად მოშორებით რატო არ მუშავ და ასე შემდეგ. მოკლედ, მილენიალები თქვენ წესებს არ მიიღებენ გაშინა არსების გარეშე, ხო? თუ გაგიმართლათ და მართლდასაბუთებული წესები გაქვთ და მიიღებენ, ძალიან მაგრამ მიიღებენ. ანუ თუ მიიღო, გაიგო და დაეთანხმა, დამთავრებული ამბავია. თუმცა, აქაც მათი ინოვაციურობა მუშავს და სულ ცდილობენ, რომ რაღაცა ახალი გამოიგონონ. ანუ მე მზად უნდა ვიყო ერთი, რომ ძალიან დეტალურად აუხსნა ყველა გადაწყვეტილების და ყველა წესის მიზეზი და მიზანი და ასევე მზად ვიყო, რომ მოვისმინო მათგან ალტერნატიული შეხედულებები და ალტერნატიული წინადადებები, ხო? შემდეგი თავისებურება მილენიალების არის, რომ მოკლედ რაღაცას არ უნდა თუ ემსახურონ, უნდა თუ ემსახურონ მაღალ მიზანს. და ამიტომ ჩვენ იმ ადამიანებს, ვისაც გვინდა რომ დავამოტივიროთ მილენიალები, მოგვიწევს აუხსნათ დიდი სურათი, აი რასაც big picture-ს ვეძახით, ხო? რომ მთლიანობაში სად ვარდება ეს ჩვენი საქმე. ჩვენ რომ ამას გავაკეთებ და მე ის ხალხი მეორე დეპარტამენტში რომ იმას გააკეთებს, ჯამში რა გამოვა? საქართველო მიყვავს წინ კარგია. სოფლიო კლასის ინოვაციას ვქნით, გადასარევია, ხო? რაღაცა ორიგინალურ გეგმას ვამზადებთ, ძალიან კარგია. მოკლედ ამ ხალხს უნდა რომ იცოდეს რას ემსახურება და კლასიკური ფრაზა ესე ძველებური მენეჯმენტიდან რომ შენ საქმეს მიხედე, ხო? მოკლედ ეს კლავს მილენიალების მოტივაციას, იმიტომ რომ ისინი თვლიან რომ მათი საქმე სწორედ არის გიგანტური და მასშტაბური პროექტების და იდეების განხორციელება და ასეც არის. კიდევ ერთი, რასაც ჩემი თანატოლი მენეჯერები და ჩემზე ახალგაზრდებიც, მაგრამ არა მილენიალები, ძნელად ეგუებიან, არის რომ მილენიალებს უნდა თამაში ყვევგან. ანუ ეს არის გეიმერების თაობა და ის პრინციპები. ხო, თამაში ესე არ გაიგოთ, რომ სამსახურში უნდა რომ დაждდეს და მობილურზე ითამაშოს. მოტივაციას თუ დაკარგავს, მობილურზეც ითამაშებს და ბუზებსაც დაითვლის, ხო? მაგაზე არ არის საუბარი. საუბარი არის, რომ საქმის კეთებაც უნდა და ამ პროცესში უნდა აზარტი და მუღამი. და თელ მსოფლიოში მენეჯმენტის წიგნები, რომ ნახოთ და ლიდერობის წიგნები, გეგონებათ, რომ კომპიუტერულ თამაშების სიმაზე თეორიაზეა საუბარი. gamification არის ყველგან. თამაშად გადაქცევა სამუშაო გარემოში, ხო? ქულები, ბეჯები, დონეები, ლეველები, თანამდებობები იმდენად არ აინტერესებს, პროექტები აინტერესებს, ქულები, ჯილდოები, რაღაცა ვირტუალური და პირობითი რაღაცეები, რომელიც შეიძლება მათ წინათაობებს საერთოდ არ აინტერესებს, ამ ხალხისთვის არის ძალიან სახალისო და
საინტერესო. Კიდე ერთი, რასაც უნდა შევეგუოთ, არის, ესე იგი აღმოჩნდა ესეთი რამე, რომ მე დაბადებული ვარ 73 წელს, ანუ ეხა ვარ 47 წლის, ჩემი თავობა ერთ სამსახურში საშუალოდ ჩერდებოდა 7 წელიწადს. ანუ ეს სტატისტიკა არის საერთაშორისო სტატისტიკა და ჩვენთანაც და ჩემ ცხოვრებაშიც და ჩემ გარშემოც, მოკლედ ეს ამბავი საკმაოდ კარგად ემთხვევა. ჩვენი წინა თაობა, ჩვენი მშობლების თაობა შეიძლება ვთქვათ, ანუ უფროსი მეგობრების, მოკლედ სამსახურებში რჩებოდნენ 15 და 20 წელი და შეიძლება ცხოვრების განმავლობაში ადამიანს ორი სამსახური შეეცვალა და მოკლედ დიდი საქმე იყო, ხო? იმის წინ ხო, რასაც დაიწყებდნენ ესე იგი ბავშვობაში, იმით ამთავრებდნენ ცხოვრებას. მილენიალები საშუალოდ სამსახურში ჩერდებიან წელიწად ნახევარს. და ეს აგიჟებთ მენეჯერების უმეტესობას, რანაირად უნდა ისწავლოს საქმე ადამიანმა წელიწად ნახევარში, ვერაფერში ვერ გაერკვევა და მოკლედ აი ეს ზღვამოდის პრეტენზიების. ჩვენნაირი რო იყოს, მართლა ვერ გაერკვეოდა წელიწად ნახევარში. და რახან ჩვენნაირი არ არის, წელიწად ნახევარში კი არა, ერთ თვეში შეუძლია რომ შეეგუოს და აითვისოს გარემო, რომელსაც ჩვენ შეიძლება დაგვჭირდებოდა 6 თვე და 1 წელი და ძალიან დიდი ხანი, ხო? ჩვენ უნდა შევქნათ ისეთი გარემო, სადაც ყველაფერი სწრაფად ხდება. მოვიდა ადამიანი, ძალიან სწრაფად ირთვება. ხო, აი გაყიდვებში არის ძალიან ნათელი მაგალითი, რომ 10-ზე თუ მოვიდა ახალი გამყიდველი, რომელსაც კლიენტებთან უნდა იმუშაოს, გვეუბნებიან რომ 11-ზე, ეს 11-ამდე დასვით და ელაპარაკეთ და 12-ზე წავიდეს კლიენტთან. როგორ წავიდეს კაცო არაფერი არ იცის და ასე შემდეგ ძალიან კარგად იცის და მაგრები არიან ეს ხო, თუ რამე არ იცის და არ შეუულე, ამასაც იტყვის და არ მოერიდება, ხო? ჩვენ და მიეჩვიოთ, რომ წელიწად ნახევარში ადამიანმა ფაქტიურად კარიერა უნდა გამოიაროს და მერე მოწყინდება, ერთ წელიწადში მოწყინდება ცოტათი და მერე უკვე ძალიან და ძალიან მოწყინდება და ამიტომ მაგარი იქნება ის კომპანია, რომელიც რამდენიმე კარიერას შესთავაზებს. ანუ ეტყვის, რომ აქეთ ხო იმუშავე, ეხა მოდი რაღაცა სხვა მიმართულებით გადავიდეთ, ხო? იგივე ეჯაილის პრინციპები ზუსტად ამითი არის ძალიან მიმზიდველი მილენიალებისთვის, ხო? საბოლოო ჯამში რა გამოგვდის ახლა ამ მოკლე მიმოხილვის შედეგად, რომ ერთადერთი შესაძლო მეთოდი ამ ხალხის მართვის არის სწორედ ლიდერობის პრინციპები და ეჯაილ პრინციპები. იმიტომ რომ სხვანაირად მენეჯმენტის ძველი სტანდარტი დავამოტივირე, დავსაჯე, დავაჯილდოვე და ასე შემდეგ, მიზანი დაუსახე და სტრატეგია ხუთწლიანი და ისა, მოკლედ შეუძლებელია უკვე. გარემოშიც შეუძლებელია და ამ ხალხისთვისაც შეუძლებელია ესე მუშაობა, ხო? ამ თემას ჩვენ გაცილებით უფრო გაშლილად ვიხილავთ ხოლმე, სპეციალური მასტერ კლასი გვაქვს ორდღიანი, სადაც კონკრეტულად ესე ქვია: ლიდერობა ეჯაილ და მილენიალების გარემოში. თუ დაინტერესდით, მომავალთვეში ოქტომბერში ვატარებთ ამ მასტერ კლასს და შეგიძლია შემოგვიერთდეთ. მანამდე თუ ეს ვიდეო მოგეწონათ, გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი Flowmaster წერტილი ონლაინ ქვია YouTube-ზე, მოძებნით ადვილად და შეტყობინებებს მიიღებთ ხოლმე ახალი ვიდეოების შესახებ. ამ სერიაში, ლიდერშიპის ლიდერობის სერიაში, შემდეგი ვიდეო იქნება თემაზე ჩატეხილი ფანჯრების თეორია, ძალიან საინტერესო თემა, მაღალ სტანდარტს ეხება მუშაობის და განვითარების და გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაგველოდეთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და დროებით.